დღეს მეგობრებო ჩვენ გადავიღებთ ახალ რუბრიკას. ეს რუბრიკა არის ტობის ცხოვრება. თუ გინდათ მეგობრებო ამ სერიის გაგრძელება, გთხოვთ არხი გამოიწეროთ, ვიდეო დაალაიქოთ და დატოვოთ მეგობრებო კომენტარი. ეხლა კი დავიწყოთ. შვილო, მისმინე, შენ დედამიწა უნდა გაანადგურო. ხო იცი რომ შენ ჩემი შვილი ხარ. ამიტომ მე შენ გიშვებ აქედან. იმიტომ რომ მე აქ სასახლე უნდა ავაშენო. შენი იმედი მაქვს. ყველა გაანადგურე. ვისაც ნახავ ყველა დახოცე და ისე დაბრუნდი. მე კი იმას შობაში აქაურობას მიხედავ ამ სასახლეს, რომელიც ნანგრევებშია გახვეული. შვილო, მე მჯერა შენი. წადი და აქაურობას მე მივხედავ. ეს სამეფო შენია. ვა, მადლობა მამა. შენი იმედი მაქვს. მიდი, გაფრინდი, მაგრამ იცოდე, ეხლახან მოგაცი კომპასი, რომელიც აქ მოგიყვანს. სადაც არ უნდა წახვიდე, ნებისმიერი ადგილიდან აქ იქნები. მე მჯერა შენი. წადი და გაფრინდი. კარგი. მადლობა მამა. აი გავფრინდეთ. კარგი, ესეც ასე. ჯობია ჩემი არმორი ჩავიცვა და ელიტრა გავიხადო. ეს არის. და ხო, ეს მამა ჩემის კომპასია, რომელიც აქ ჩემ სახლამდე მომიყვანს. მოდი შევამოწმო. აი ზუსტად. აი აქ დაბლა. აი აქ ზუსტად ეს არის ჩემი სახლი. მე კი მივალდება რომ ყველაფერი გავანადგურო. იარაღები მომცა მამაჩემმა და რას აკეთებს მაინტერესებს. კაი. გამოკლათ. შევისაფურთხებ. ოპა! თურმე შემიძლია რომ ჩემი კვალი დავტოვო. ეს ყველაზე მაგარი რაღაცაა. კარგი, წავედი და მე კი ნებისმიერ ცოცხალ არსებას დავხოცავ და ჩემ კვალს ირგვლივ დავტოვებ. ზუსტად ეს არის ჩემი მისია. კარგი, წავედი. ესეც ასე. მე ძლიერი ვარ და ყველას დავხოცავ. აბა რა. ეს არის ვარდენების ძალა. ვარდენების არმია, რომელიც გამოქვაბულიდან მალე ამოვა და როდესაც მამაჩემი ჩემს სამეფოს აღადგენს, რომელიც მომავალი მმართველი მე ვიქნები, საბოლოოდ მე ყველას გავანადგურებ. ნებისმიერ ცოცხალ არსებას. მაგრამ ჩემი მიზანია, რომ ეხლა უბრალოდ სოფელი ვიპოვო, მაგრამ აქ სავარაუდოდ გაფრენა მომიწევს. რას ვიზამთ? გაფრენისთვის მზად უნდა ვიყოთ. კარგი. წავედი. ო. ესეც ასე რას ვიზამთ? გავფრინდით, სხვა გზა აღარ არის. ჰაჰაჰა. თქვენ სოფლელებო, კარგი, მეტი აღარ მინდა. კარგი, წავედით. სადა ხართ აბა თქვენ უგუნურო არსებობო? ნუ თუ ისე ბევრი ხანი მომიწევს ხეტიალი? საინტერესოა რა ადგილია აქ? კარგი რა, ჯუნგლები? ვაიმე. მამაჩემმა მითხრა რომ დასახლების პოვნა ჯუნგლებში ძალიან რთული იქნებაო. ამიტომ როგორც ჩანს ფრენა ფრენით მომიწევს მოგზაურობა. არ ვიცი რამდენად შემიძლია, მაგრამ ეგ ვიცი რომ ჯუნგლებს უნდა ავარიდო თავი. ჯანდაბა, სხვა გზა არ არსებობს. წავედი გაფრინდი. ვეცდები უნდა დავზოგო ეს საფრენი სამალავდები, რადგან შეიძლება მალევე დამიმთავრდეს. კარგი, ნელა დავეშვით, ეგ არის. კარგი, წავედით. ჯერჯერობით არავინ არა ჩემი მსხვერპლი. კარგით რა, მეღადავები? კარგი, ჩემი იარაღი მაინც და მაინც დიდად სუსტია, მაგრამ ამას მერე გავაძლიერებ. არა, უშავს, ჩემს ტექნიკას გამოვიყენებ. კარგი, წავედით. მოდი ჯობია გავფრინდე. ბევრი ხეტიალი მომიწევს როგორც ჩანს. აი, აქ უნდა იყოს სადმე სოფელი. როგორც ვიცი, მამაჩემმა მითხრა, რომ სადაც გოგნები არის, იქვე არის სოფელი, მაგრამ სადღაც აქვე ახლო-მახლოს უნდა იყოს. ნეტა, სად არიან ჩემი მსხვერპლები? საინტერესოა. ნუ თუ მთაში, თუ სადმე ცალკე. აქ დაბლა არა მგონია რომ იყოს, მაგრამ მგონი უფრო მთაში იქნება რა. სოფლელებო, სად ხართ? თქვენი ჯოჯოხეთი დადგება მალე. სოფლელებო, სადა ხართ, უნდა დაგხოცოთ. კარგი, ჯობია გავფრინდე. შორს. ო არა, შეიძლება მწვერვალს დავეჯახო. ყველაზე უძლიერესი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ყველაფერი გაანადგუროს. აბა რა, ჩემი მიზანია რომ ყველა დავხოცო ჯანდაბას, რა ხდება? ნელ-ნელა დავაშვი და იქნებ კაი ადგილი ვიპოვო. ეს იყო მეგობრებო, პირველი სერია, იმედია მოგეწონათ, გთხოვთ მეგობრებო, არ გამოიწეროთ, მალევე ავიდეთ 200 გამოწერზე და ასე ვიდეო დავალაიქოთ. ეხლა კი შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. ნახვამდის.